Και τα μία έτσι κόμμα. Τι έχει κάνει και εσύ δεν μπορεί να κάνει τη λιτέ δίκο. Αρμίλο. Γέρα, αμπίτσι, πατράφεις και τελειώνει, αγερίχο. Κοντά μου χώρα, γέρα, μάτσι. Κάνει τα τσέφτε, δεν κάνει. Σκάδι, ότι σου, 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 Αδί, γα. Άρα, ρευτή να σου ζω. Άρα, όταν γι' αυτό. Με χάσε τα πρέπει. Ω, με τα σου έλεγα. Σαλά. Βεβαίς. Άρη, βοήπιν. Γάμα χάμπους. Σαλά. Καλδί άρισα, να με ένα χέμπι άρισα και ζάνσορ σαρ άρισα. Μιουέ έρθαλ βγάβητ, που ένα σκρόμπαζε βγάβητ. Ας όλη μέρα ήμιλα σκρόμπαζε. Βέγαρ τσάβητ, τρότ σήμα είχα. Χωτά, μέρ μαμά και μισμα κάτι τσάβητ, καζί κοιτ. Χωτά μέρα, ρωτσάβητ, τι κοιτά, ρωμοντιόντιτ. Ჯერ ღმის ისტორიაზე მოგვიყვა ორი დები ყოფილან ხო და ჯერ იგენი შესულან ფლაპირველად ჩემით და მერე დანარჩენები მერე ჩვენ შევედითო ხო და ჩვენ გავხდეთ მოვაწყვეთ ეგიო ხო და ჩვენ გავხდეთ ამის პატრონი ხო და რომ მოგვიყვა ეს ისტორია მერე შეგნით შეგვიშვა შემდეგ ძალიან სიცივე იყო მაგრამ არა უშავს ჩვენ ბევრი ვიარე ჩინი იყო ხო და მერე რომ მოვდიოდით იქიდან ჭიშკარი მოხურა კარმა კარი მოხურა ჭიშკარმა აჰ ჭიშკარი მოხურა კარმა ხო და მამიკო ხო აღარ განმოვიდოდით ახლა მორბოდა მამიკო ხო და დევჯა ხან ჭიშკარი და მოტეხ ხო და ჩემი ოხანაგი ერთი გელა იმისახლამდე ათრი ხო და დატოვა მერე იქან გახქვია შენ? მე ბეკ. საცხოვრო? სიმონეთში. ჰა? სიმონეთში. ის ვინა შენ გვერდითლა? ჰმ? შენ გვერდითლა ვინა ის? პარტაკი. ფარშენ. რა? ესე, მესამე ვინა. ვინა არის? კობა. ფარშენ. აბი. არიცი? კობა რა არშენ მაგ? ჰა? Мама чемис биза шули шули. О, ელემა რა თქვა ეს შენახარ შენ? ა? ხშირად არ დადიხარ აქა? არა. ა, იმით არ წე ის. ორჯერ ვას ნა ყოფ. კეთილი. ერთხელ მე
გამარჯობა. სადენ გამძროხეთ? სამი კაცი ეძროხეთ? მოჩერეთ? არი მოჩერეთ. რა არის მოჩერეთ და მუდგება დღეს მე ხვალ სხვა და ასე ვეთ. აა ამ სოფელში ყველა სხვა ვინ უძგე. სანი და რომ საათა რომ საათამდე? 8-მდე. 9-დან. აა 9-დან? 8-მდე. 8 საღამომდე? ხო, საღამომდე. თელი დღე გაწო. აი ზარაფელი მაწყინა ეძროხა. აა ასე ჩვენ ეძროხები არიათ. აა შესამიყვე ბიჭო. ბე? ხო. გადა. ხა? და შეიძლება მიყვე. ვახვარ. ეხმარები? ვის ეხმარებ? ბაბუ. ბაბუას? და შეეხმარები, არ გეძინება? აა. ბიჭო, არ გეძინება ამ დილატრიანა? ოუ. აი, დაკია. გამარჯობა. ადი მონ. გააცილეთ ძროხები, გააცილეთ. მოდი ან დევიდა. ეტევა და ძროხები. არ ვიცი, ოჩერეთ. ოჩერეთის იქაა, მაი მეყოლა ჩვენ. არა, ოჩერეთ არა. ოი, ძოლიო ძავი. მე ოჩერეთში ყავს, მაგის ეხა. თუ არა იქ ბაწებიანი მიყავს და იმისი. ცენტრო. ან. თავი? მე დაღები? დაღები. დაუდრო გავატარე. ზა. ხო გაიყო? ო, აბარა. სა ფორმატე მოვაწერო. და რა, ის ამ ჩამოკიდე იგი წესი, ხომ არ? ტიკეტი ჩამოკიდე სინაზე.
Ay, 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 Imagine, Kenze. Oh, what? That's the terrible. I'm not going to eat. Oh, I'm going to sign left and left. I'm going to go. Fishy, huh? Oh, I'm not sure. I'm not going to eat. I'm not going to eat. I'm not going to eat. I'm not going Δάτσε Μαρία, να μου τσε μα. Α, ούσε, ας γίνα. Ούσε, νότσε, ας καλαχιά τσάν. Κουάχι. Άρα δεν είναι κουάχι ες, άρα. Ε, ροί κασίγιο, το είχε και κάποιο γέγε. Μόλις, εσύ τα μόλις ήταν εφλές. Αν είναι. Α. Ε, τα αργούλη εγώ αυτά, μόλις. Ανάσχη του, πώς τάνσι, ράσου τσάφι. Πώς τάνσι. Πώς τάνσι. Α. Α, νέος σχόλος. Ας γάς. Νέος σου. Ω, ρε, είναι κουάχι. Παχιάρι. Ω. Ανάχι είναι κουάχι. Ανάχι είναι κουάχι. Α. Ζάνες. Τα με όρια, άμνα είναι τέτρι. Είμαστε τώρα και είναι τατρούλας. Τι του είχε, ρε, μακαρικάνι. Άμα, ρε. Τατρούλας είναι μακαρικάνι. Ρο, αλτάλπες. Αχα. Θα γίνει κουάχι. Ω, άμε, τα πλά, σαν να χαίρετε καλή αργύλης. Δεν έχω αχαιμπή σαν να σμωτήσεις. Άρα, κάτσε, είσαι έτσι, είσαι έτσι. Αχ, καλή αχλάβα ούσε. Ας λίτ, ας αγετέτ. Σίμιδι. Άρα. Σίδαν μοϊτανέτ. Ες κανίδαν κανάσια. Κανέ τσουέν εσωσί κουαξάκτη τη κανά κουαξ. Ούκαν. Κι. Κύριε Παύτα. Τα χάρσαλ τέχλαδε μη βίρτμευ, τον σαν καχμεύα και αδιάτ χουβαρό. Δαυφουαλ. Είσαι σκουτζόβι, εγώ ας έτσι πίνει τα τροτσάμουτ. Είσαι λίγο ρουγόρς. Μύρτα, είσαι άδι και άδι, άδα. Ες, ασε χίλα τσάτσμελη και είδε μου χαρσούλη τα ρουτσαλία καρκία. Άδα, πάλι, δεν πάμε. Εγώ. Πάμε, πάμε. Ε, Κόμσα τσάμις που χίλη του ακέτευτ.
ყურძენი. დანამყენებული ყურძენია, რაღაც კარგი ჯიში. ახლა მე ვზოთ ვერ გეტყვი და ჯიში, აგერ მეზობელმა მოგვიკითხა. ეს საქმოდი სამსოფელში ხო? კი. აგერ ახლა მოწყვიტა ვენახში და ახლა გამოგვიგზავნა. აი. ირაკლი, მიდი ის ბოცა გამოიტანე რა, იქიდან აღარ გადმოდის. კეიკე დაბალზეროდებს, აქ დავდო და ისე დაგმო. ეხლა ის მიმართაც აღარ ეკა. იქ ფხიზლად მივიდეთ. ღვიმეში. რა მისმაც რა. იქ ფხიზლად მივიდეთ, რომ იქა ისანახაო. ყველაფერი გადახედულია. დაფიქსირებული. ნამდვილად.
Σιβά, άμπιζο. Ναι. Σιβά. Τι. Σε. Άρα, Σιβά. Άρα. Τα περίλω στη τσίβη. Κάμα ο αρχήμας σου, Μαγιστό. Αγινά, Μαγιστό. Άστα που είναι τίποτα, άρα, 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 Λαμαστά, βαρδίβιτ, λαμαστά, σας χαλούς. Ω, Ματιός, καβάλια, καβάλια, ο Παπίλουκος, επειδή η Άρσεβος, Σαουκουρέβης, όπως σας έβολα. Αν δεν είχαν ήταν, άσκη το ούκο, καμπίτσε μου λίγο το ούκο, καλά μας έβολα, λίγο στο καλά μας έβολα. Σβόβης ότι άφεγε κουλία η Βραϊνέτα σας, αν φέρεψαν, γιατί μαγάρι σήμερα σε σου διάχλα, Ο Τζαμαλό Παπασχολή, σήμερα ο Βίτσι. Ο Τι είναι αυτό. Λαμάζατε το βαρδί τσάμου βαδά, εμείς κασλάς ρόπουρε, σεν το άτσι να σε κοκορί ρούα, γερ τα μερέ, γερ. Ες άρι, γεμρι ελί, ραγάτσα, τφίλι, σάτω εμ τελούτα, μήντα οκουάρο, γαούμαρτζο, σάμουρ το έκανα σόλις. Κάτε μου, χτίτς, χοπίλιχος, χάρι, χοπίλιχος, τσιλιέρι, χοπίλιχος, μεγοβρούλι, χοπίλιχος. Ήσέτη, ρο, ρογόρ τσάμ, ορ, έρσε, κατρέβα. Πάτα ρα ερεβία, ორίβε. Πεύρι μτέρι γαύς, ήρβλοι.
ორივე ქვეყანას, მაგრამ ღმერთი იფარავს, მაო ღმერთის განშეული ქვეყანა ორივე და მიტო არ გადაშენდა და არ წეიქცა ამდენი ხანი. თორემ რომის იმპერია დაიშალა და ქვეყნები ნაირი არსებობდა, ვაფშე რო აღარ უკვეზეც აღარ არის დღეს და აღარავინ აღარ ახსენებს ინგლისს, მაგრამ ეს ორი ქვეყანა გადარჩა. ესე იგი რაღაცაშია საქმე, რაღაცაში გადა ღმერთი არის პარველი და როცა მასი განგები. აუ მამა. აი ვარ ეს ხალხა. შენ დარჩებდები კერძო ჩვენ წავა. ისა, იმადანო ბიბელოცე. ერთ ზომოდი დაგარი. ვინც სავსებ, ამჟამად კაი სადაძლოს ვსავთ. საქართველოსა და ისრაელის ამ ხედეს გაუმარჯოს, ამ კავშირს გაუმარჯოს, ამ ისლამოსლას გაუმარჯოს. მიუხედავად ამასთან დაკავშირებით ქართველი ებრაელები, რომლებიც ისრაელში არიან, დაკავშირებს ამ საქართველოს შეყვარული კარგი დამახსოვრები, არსული ბავშვობა, ცხოვრება, ასე კეთილ ხალხთან ერთად, როგორც საქარიან, ჩვენაც დავინახეთ ამ დროთა განმავლობაში. ეს არაფერი არ წაშლილა, ეს ყველაფერი ინახება საათ გულში და მერე სული და გამოდის. ეს ყველაფერი ნამდვილად ჟღამდება და ჩანს. გაუმარჯოს საქართველოს, გაუმარჯოს ისრაელს, გაუმარჯოს საქართველოს ყველა მოქალაქეს, ყველა ცხოვრებს, აი ყველა კეთილ ადამიანებს და ყველა კეთილ ხალხს, რომლებიც აქ ცხოვრობენ. ყველას გაუმარჯოს არიგებულ სარგებლობას. გაგიმარჯოს. მართალი გითხრამდე ხანდა. გაიცადე, მართალი, მაგრამ ჯერ ცუდი არც გამიგონია და არც ამინახია და აღარ ამიც რა გიქრა. კარგი მეთქვის და კარგი და ნამდვილად გაუმარჯოს ამ ორ ხელს. თიხა, ეს არის ქართული მიწიდან გაკეთებული. ადამიანი როდე იმარხება, მისი ხორცი და ზვალი ჭამს, ხორცი და ზვალს ჭამს თიხა, მიწა. იღებენ მიწას. იღებენ მიწას და აკეთებენ მერე თიხას. თიხიდან კეთება სამნაირი სასმელს. კეთება ძმო, ვინის შესასმელი ჭურჭელი. კეთება კრამიტი. ჭური კეთება და მესამე ხარისხოვანი არის, ხანდახან აკეთებენ უმეტასაც. თორნე? მაცალია. ბევრი რაღაც აკეთება თიხიდან. მაგრამ აღარ მე ამას გეუბნები დანიშნულება რა თიხას. ეს არის გაკეთებული კაი ხალხის ზვლიდან, ხორციდან, რომელიც შეჭამა მიწა. და სვავს კაი ხალხი. კრამიტი კეთება წვიმა ეწუთება ზედა ჩამოდის ძირს, ცრემლებივით. ეს არის პირალა კაცის. ეს უკვე საშუალო კაცია, გამიგე? ცოტა საშუალო კაცი. და უნედაზე კეთება გლახა ხალხიდან. და მოდი ჩვენ, რომელსაც მივეკუთვნები, ზო ხო? იმ ნარი გაკეთებული იყოს ჩვენი ნეშა. ამ სასმის დავლევდა ამას ჩუგდი ისაკს საჩუქრად, თიხას. ვინდა დააწერე ზედ, სახსოვრა ზურიკოს და ამ პატარა დოგს გაჩუქე კიდე. გაუმარჯოს, ხო, ტრინოველებს და თქვამია? ვინ, მელაი, ნაი, ამ ვეთახვები ყველანაირად. გაგზაგაკ, როარდეთ ამ. რო საფარდა რომელი გადაწყდა? რომელი ვარიანტი დაწყდა? შენი ვარიანტი გავიმართოთ, მაგრამ სახსოვრა ქართველების სიმბოლოა. ეგ იყო საფარდა. სიმბოლოა საქართველოს ეს და ჩიკო საფრიგზე. ეს კეთება ტრინოველებს დონეზე და ხერხვა რაც არის მამაბაბური შემორჩენილი იმას მათ
Sari, ciao bicho, chips. Gigi, chips. Avaria mendia. La cara se dare. Chips, ha? Chips. Civa. Civa, civa, აბიჯო, შო, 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 შე, სადა აბიჯო, ჭიმა და ასე სიცივე გა. ო, შო, არის ხან და ხან, ჭიმა და სიცივე. ო. სადა ვარ, ახლა აბიჯო? ოძან, ახლა ვარ სიმონეთის. გვიმის შესასვლელი. ჰა? სიმონეთის გვიმის შესასვლელი. და არ მერშიგნით. შიგნით არის გამოქვაბულები არის, ლელუები არის. ო, კარგი სანახაობა. Ამჟამად. დაბე, ო. მე მაქვს აგე. აა. ძალიან ძვირი. გამარჯობა, სალამი. გაგიმარჯოს, გაგიმარჯოს, გაგიმარჯოს. გამოდი. სალდარი აბა დაგვენახე. სადა არის? აგიდან. გამოდი. ძაგე, აა, დაიწყე აგედან, შეგადე. დაარი აქ ხაბა? ქვევი, ქვევი. ესაა მღვიმის შესასვლელი. ქვევი. ნინო. თუ კი ღვა ბიჭო? მღვიმე. აა, ფრიმე. გუძან. ადე, ჟამი. გამოქვაბული. ო ბატონო. ოცა. და რა არის აქ? ამ გამოქვაბულში. ღვიმე, ღვიმე, ღვიმე. და რა არის ამ ღვიმე? რო შეხვა გეიგე, ბაბა. მოუყევი ახლა რა ცხა, просто გადაღება უნდა და იგი უნდა. ფინარ, სად არის? ბიძანი, ბიძანი. შევიდე. გენერალი, ტიმ უკოსი. ბეკა, ფინარ, ყობა და ირმა, მოდი მე მოვკიდებ ირმა ხელს, მოდი შევარ. მეტად. გენერალი. ბიძანი, თავს ნახო თარი. შეცაცინი. მოდი გენაცხალი, მე მოკიდე ფირმას ხელს. მოძან, მოძან. ხო, წერო შევთან მეტად შევ. არა, გამოქვაბული. აა, გამოდი, ამოდი, ძეო. იმწეროს, რაგი. დაცვან. დაცვან. სადა ვარ, თო, რა, სამხალო. საიდუმლო ის არის? უნელი. ნახე, ნახე და რა სილამაზე არის. ოჰო, მარა თამაქველა. ასე რაღაცა ჩვენთანაც არის და აქ შესავალი ფული ღერს. კი ბატონო. და არა თამაქველა, ამაქველა თუ რამაქველას უძახიან. აი, ეგია პირველი დარბა. ერთი ფოხალა. ერთი ზოდეთ. მოვიდეს. ზევიდან სტალაგმიტები არის და სტალაქტიტები. ჰა. გონიას ბრილიანტი აქვს როგორც არის. ბრილიანტი არის. მარილია, ხო? ჰა? კირქვა, კირქვა. მე სულარი ყავს, რა ვიცი. ეს არის პირველი დარბა. პირველი დარბა. სიგნალ. ოი. მაგრამ კიდე ძირან საფული? 200 საათი მეტი. აი, აფიქსირებს ამას მოუყვებს, ცოტა ხმალა მოუყვებს და სად ვიყავთ ახლა ჩვენ? ჩვენ ვიყავთ ახლა პირველ დარბაზში. არა, ადგილი ჯერ ახსენე დაიწყე საქართველოსში. სიმონეთის. თერჯოლის რაიონი, სოფელი ნავენახეთი. კი ბატონო. მე ამ ბიბის
სახელწოდებას მიიღე. უკვე მის ისტორიას მოგუღობით. უკვე მე 1991 წელს აღმოაჩინეთ იყო, მაგრამ როგორც ასეთი მომიდნენ აქ დები ხუჯაძეები და დამთვალიერეთ ეს ღვიმე და შემდეგ გამოაქვეყნენ. 1983 წლიდან დღემდე ღვიმე მუშაობს. ღვიმე შედგება 4 დარბაზისაგან. პირველ დარბაზში მიმყოფებით ახლა ჩვენ. მეორე დარბაზში 18 მეტრის სიღრმით ჩავდივართ და იგია მეორე დარბაზი. იმ დარბაზია ტექნარის დარბაზი. რამდენი სართულია, რამდენი? რამდენი დარბაზია? 4 დარბაზისაგან შედგება. ახლა ჩვენ ვართ პირველში. ჩვენ ვართ ახლა პირველში. და შენ დარბაზს რას აქვს სართულები? არა, აი ასეთ სიღრმე, აჰა. სიღრმეში. არის ისეთი მოვაწობა ეს რამე რომ გამოიტანონ აქედან რაღაც არაფერი არაფერი გაიტანონ ესე იგი მარტო მოხვალ დაენახავ დაათვალიერებ ანდა იცხოვრე ეს არის ბუნებისაგან ახალი არაფერი არაა გაკეთებული ეს მარტო ეს სახელურებია და კიბეები დანარჩენი არის ბუნებისაგან შექმნილი და ასეთ სანახაობისთვის შემოდიან ექსკურსიები ტარდება და რაღაც ასეთები თორე სხვა მხრივ არაფერი მეტი არაფერი ეგეთ თქვენთან არის არა არა პროსკო მოიცადეთ მოგვიცადეთ ბატონო აი დავიდე, რომ შეძარეთ, დაათვალიერეთ. და სიგრელია, ერუშალაიმში გეგონიათ ჩემთან. სიცივი. მოდი გადავსია. ჯერ არა და მე არ ვიცი კინატურ არის ეს არა ესა ესა ქანებში არის მარილები მიწის მარილები და ქვამარილი არის რა და დროთა განმავლობაში ეს მოდის და ეს მარილია ხო ერთი წუთი იხსნით ქვემოთ ჩამოდის ასე იწვეთება ზემოდან და მე ანალოგიურად მოდის ქვემოდან იმიტომ რომ ხო ჩამოდის ეს იგვენთება და ხდება ერთმანეთს ამიტომ ზემოდან წამოსულს გვია სტალაქტიტი და ქვემოდან წამოსულს გვია სტალაგმიტი და დროთა განმავლობაში ისინი ერთდებიან. დაახლოებით იგივე ისა რა ქვია მომენტი არის აფხაზეთში, დღევანდელი აფხაზეთის ტერიტორიაზე ასეთივე ეს არის გამოქვაბულია რა. ბატონო. ბუნება რადონის მხატვარია. ბუნება შეუძლია მარტო აი. აჰა. ახო ახლა ადამიანის ხელით არაფერი არა გაკეთებული. ეს ბუნებრივია ასე. ეგი ორი ფაზაა, ხა? ო, ეგია კია, ეგი კია, ქეცადო ადამიანის ხელით. Thank you.
ეს მარილია, მარილი. ჰა, ხო. მარილია. ხო, აქ იყო რა, მარილი. კერკვა, არა, არა, დიამის მარილი. დამოჭკა რა. დაბძანეთ? აი იგი როშერტის, იგი და იგი. რომელი აბა თამანახ ნასამბო? იგი და იგი. როშერტის უნდა 1000 წელი, 1 სანტიმეტრი. 1000 წელიო? 1000 წელი. ეს ეს როშერტეს? კი. 1000 წელი? დიახ. 10 საუკუნე რა. ისე აღგვიმეს აქ 27 მილიონი წლის ისტორია. 27 მილიონი წლის ისტორია. ო, ადული წარმოსადგენია რა აქ. 27 მილიონი წლის უკან დინოზავრები და მამა. Yaba. Ha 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 ha!